დღეს მართლმადიდებლური ეკლესია საშინელი სამსჯავროს ხსენებას აღნიშნავს, ამასთან დაკავშირებით ტაძრებში წირვა-ლოცვა მიმდინარეობს. ამ წუთებში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, მცხეთა-თბილისის მთავარ ეპისკოპოსი, ბიჭვინთისა და ცხუნ აფხაზეთის მიტროპოლიტი, უწმინდესი და უნეტარი სილია მეორე საღვთო ლიტურგიას ყოვლადწმიდა სამების საკათედრო ტაძარში აღავლენს. საეკლესიო კალენდრით ხორციელის კვირის შემდეგ ყველიერის კვირა არის მოსალოდნელი, რომლის დროსაც ეკლესიური ადამიანები კვირის განმავლობაში მხოლოდ რძის პროდუქტებს მიიღებს. წელს დიდმარხვა 7 მარტს დაიწყება და 24 აპრილს უფლის აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულით დასრულდება. სახარებაში ნათლად ჩანს, თუ როგორი სახის იქნება განჟა ცოცხალთა და მკვდართა, რომ უფალი, რომელიც მოგრძანდება დიდებით, ზეციური ანგელოზების თანხლებით, დააყენებს თავის მორწმუნეებს მარჯვენით, ხოლო ის, ვისაც არ წამდა, ის მარცხენით და იქნება განჟა. ყველა ადამიანი უნდა ეცადოს, რომ სიყვარული თესოს. ორი ძირითადი მცნება არის: შეიყვარო უფალი და შეიყვარო მოყვას. ვინც ამას იქმს, ის ცხონდება. ღმერთმა ყველას მარჯვენით ღვთისა დაგვამკვიდროს და მოგწეს ადგილი. დღევანდელი დღე ყველა ადამიანს გვაფიქრებს თავისებურად, რომ მთელი ჩვენი ცხოვრება უნდა ისე გაიმოთ, რომ ყველას მოგვიწევს ღვთის წინაშე სამსჯავროს წინაშე წარდგომა და უნდა ვეცადოთ, რომ ცათასასუფეველი მოვიპოვოთ. საქართველოს საპატრიარქოსთან არსებულ საქველმოქმედო ფონდ ლაზარეში მორიგი საყოველთაო ნათლობისთვის ჩვილთა რეგისტრაცია სრულდება. რეგისტრაცია 25 თებერვალს დაიწყო და დღეს 16 საათზე დასრულდება. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა-თბილისის მთავარ ეპისკოპოსის, ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტის, უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორეს ნათლულები ჯვართ დაწერილი ოჯახების მესამე და მისი მომდევნო შვილები გახდებიან. ცნობისთვის, ამ დროისთვის პატრიარქის ნათლული 7700 ბავშვია, პირველი საჯარო ნათლობა წმინდა სამების საკათედრო ტაძარში 2008 წლის 19 იანვარს გაიმართა. ჩვილთა მე-16 საჯარო ნათლობა სამარს წმინდა სამების საპატრიარქო ტაძარში გაიმართება.